საღამო მშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას, ვის რადიო მიმღების ახლა ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდოზე არის მომართული 17 საათი 8 წუთი სრულიად საქართველოში, ეთერშია თაკო და ეთერშია გადაცემა ნიჭიერის დღიურები, ანუ მოგეხსენებათ ყოველ სამშაბათს რუსთავიორის ეთერში საღამო საათზე და ყოველ ხუთშაბათს 5 საათზე ჩვენ ნიჭიერებს მასპინძლობთ და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი ილუზიონისტი ლევან მაჩიტაძე. ხომასია? საღამო მშვიდობის მოგესალმებით თქვენს და მთლიანად საქართველოს, ვინც ახლა ჩვენ გვისმენს. ვინც ახლა ესე იგი ჩვენ გვისმენს და ვინც ახლა ვიყურებს, იმიტომ გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდოს ეთერში, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო მსოფლიოს ნებისმიერ ადგილას და აქვე ჩვენს ემიგრანტებსაც მოვიკითხავ, დარწმუნებული ვარ თითოეული მათგანი თვალყურს ადევნებს ნიჭიერს და გულშემატკივრობს ამა თუ იმ მონაწილეს და დღეს რამოდენიმე სტუმარი გვეყოლება და როგორც უკვე აღნიშნეთ, პირველი სტუმარი გახლავთ ილუზიონისტი და როგორც თავად აღნიშნა, წინასწარმეტყველი ლევან მაჩიტაძე. და მოდი ჯერ გვითხარი როგორ ხარ, როგორ განწყობაზე ხარ, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და შემდეგ ვისაუბროთ ნიჭიერის თემაზე. მადლობა პირიქით თქვენ იმისთვის, რომ მომწვიეთ გადაცემაში. განწყობა მაქვს ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა ჩემ გამოსვლას და მიზანი შესრულებულია, რაც ხონა დასახული იყო ის, რომ ხალხი გამეხალისებინა. ანუ მაქსიმალურად დაიხარჯე, ანუ კმაყოფილი ხარ? არა, მაქსიმალურად არ დავხარჯულა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაქსიმუმს უნდა ელოდნენ შემდეგ და შემდეგ, რა თქმა უნდა. ბოლოს ფინალში ხო ეს ყველაფერი? კი, ფინალში და რომ გავიმარჯვებ, მე უკვე ჩავერთვებ. ანუ გვაქვს, ნუ თავისთავად ახლა ვწავლი. კი, ამბიციები მაქვს, რა თქმა უნდა, ამბიციები მაქვს და ვეცდები, რომ მაქსიმალურად დავიხარჯო ამ პროექტის განმავლობაში, სანამდეც მომეცემა ამის საშუალება რა. ლევან, მოდი მოგვიყევი შენზე, ხო? რაღაცა უკეთ რომ გაგიცნოს, თუნდაც არ დაიდარდოს მსმენელვა, ვინც უყურებს ნიჭიერს და ვინც ახლა უსმენს ჩვენს გადაცემას, რათა უკეთ და უფრო უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოს თითოეულ მონაწილეზე და აი რას გვეტყვის შენზე. ვარ 23 წლის, საყვარელი, სიმპათიური, ქარიზმატული. როგორი ამბიციური ადამიანი გვესტუმრა, აი პირველად ნახე ჩემნაირი ნარცისი ჩემთან სტუმრა. სხვადასხვაის ოცამეონებია ნარცისი ხარ, რომ პასუხობ ნარცისი არ რეალისტია. აჰა, კი ბატონო, შენზე გავიწელე. არმაშობით ვარ დასავლეთიდან, ბაღდათი, ქუთაისი, ანუ იმდენად მიყვარს ორივე, რომ ვერ გამიყვევია რომ ბაღდათიდან ვარ თუ ქუთაისიდან. ორივე იყოს. კი, ნუ ესე ეძახი ბაღდათი, ქუთაისი. ნუ ჩემი ცხოვრება შედგება სიგიჟეებისგან, ბუნებრივიც იქნება, უყურა ჩემს გამოსვლას მიხვდება უფრო ბუნებრივი. ეს ყველაფერი არ შემიძლია შვიდათ, აი ესე ერთ ადგილზე ჯდომა მიყვარს, მივედმოვედო 1000 რამეს, ვიგიჟო მე. მოდი აი რაღაცა ერთი სიგიჟე რომ გავიხსენოთ ახლა შენი ცხოვრებიდან. რამე ისეთი, ხო? რაც არის ის არავინ? არ ვიცი როგორ ჩამოთავა ის სიგიჟე, თუ ჩაითვლება მომდი იმას ვიტყვი, რომ დილით ბათუმში ვიყავი, შუა დღეს თბილისში და საღამოს ვიყავი ქუთაისში. როგორ მოახერხე ხეთყობები? რითი გადაადგილდებოდი? მანქანით, ანუ მე ვიყავი საჭესთან და ანუ სისწრაფეც გიყვარს? არა, სისწრაფე არა, ნუ იმდენად სისწრაფე არა, გაჩნია როგორ გათვლი დროს და როგორ განსაზღვრა უბრალოდ ამით მითხა იმის თქმა მინდა, რომ იმდენად არ მიყვარს ეთ ადგილზე ჯდომა. ეხა შეიძლება უცხო დადგე და გაიქცე. კი, სად ვარ? დილით ბათუმიდან ქუთაისში ჩავიდე და თბილისში ჩავიდე და თბილისიდან ქუთაისში დავიდე და ამ ყოველთვის ბედნიერი ვიყო და ისე მქონდეს ენერგია. ანუ სულ მოძრაობაში ხარ და ისა ეხა საცხოვრობ, ანუ დასავლეთში თუ აქ თბილისში? ეხა თბილისში. თბილისში. კერძოდ გლდანში. გლდანი ცოტა მოკვეთილია თბილისიდან. ნატო, კარგი, ესეთი უბანია. უმრობა არის ესეთი და მაგიტო. ანუ ჩემთვის დაახლა არის, როდესაც ვზივარ სახლში და როკეთებ აქ. ანუ ბავშვობიდან ესეთი ხარ როგორც მე. შევიდა მოუსვენარი. კარგი, მოუსვენარი ლევანი და ახლა ნიჭერსაც შეხება, რატომ მივედით ნიჭერს და როდის აღმოაჩინე მსგავსი ნიჭი ქონდა, ან როდის დაინტერესდი ზოგადად ამ თემით? რითი წარდგე შეიმაგურებს ეს? ბავშვობის ოცნება იყო, კამერები, ტელევიზია. ანუ პოპულარულობა, პოპულარობა მინდოდა და ბავშვობიდან აი ძალიან მახსოვს ბაღში რო დავდიოდი, ან ძალიან პატარა ვიყავი და ბუნდონად მახსოვს კადრები, კიდე მეუბნებიან მიყვებიან, სულ დავდიოდი ქუთაისის თოჯინების თეატრში და სანამ სპექტაკლი დაიწყებოდა ყოველთვის აურბოდი სცენაზე და ყვებოდი ლექსს, მღეროდი და დარბაზში რო ტას მიკრავდა, ეს იყო ჩემთვის ბაღის ბავშვი ხო ვერასწრებს იმდეს, მაგრამ რაღაც წარმოუდგენელი ემოცია იყო, რომელიც მთელი დღის ბოლომდე მიმყვებოდა და ველოდებოდი შემდეგ დღეს
როდის წავიდოდი ისე თოჯინების თეატრში, რომ დაემსახურებინა პუბლიკის აპლოდისმენტი. დაიცა, ეხა თავად აღნიშნა, რომ იგივე ბაღის პერიოდში მღეროდი და რატომ თქვა ამ ხაზით არ გამოხვედი მაშინ ნიჭიერში და რატომ როგორც ილუზიონისტი? სიმღერის ნიჭი არ მაქვს. არა, ეს იყო, ესე იგი ადრეულ ასაკში, ბავშვობაში. მაგრამ ანუ მუსიკოსი ვარ, გიტარისტი ვარ, წლებია უკვე მუსიკალურიც მაქვს დამთავრებული, გიტარის 6 წლები დიპლომიც მაქვს ასე შემდეგ და მიყვარს ხელოვნება, ძალიან დიდ პატივს ვცემ და ძალიან მეხმარება ნებისმიერ სიტუაციაში, თუნდაც სტრესის და დეპრესიის დროს მუსიკა მშველის. მაგრამ ჩემ თავს უფრო ხედავ როგორც იუმორის ილუზიონის შოუმენს, ანუ მიყვარს როცა ვდგავ პერფორმანს, თუნდაც ოჯახის ან სანათესაოს წინაშე, სამეგობრო წინაშე და ასე შემდეგ და ფილარმონიის სცენა, სადაც ამდენი ხალხი გიყურებს. არ ღელავდი აი პირველად რო გამოხვენე? ანუ არ ქონდა ეს? თავიდან ღელავდი. ჩემ ნომერთან ისეთი იყო, რომ თავარი აი პირველი ნომერი გაიგოს. თუ პირველი ნომერი გაიგეს და მიხვდნენ, რომ მე ხუმრობ და ეს არის იუმორისტული ნომერი, მე უკვე ძალიან კარგა წავიდა და ყველაფერი და აი პირველი ეს თორემ ხდებოდა, მე უკვე არ ვიცი რა უნდა მექნა. და თავიდან ღელავდი, ნერვიულობდი და თავიდან უკვე პირველივე სიცილი რო წამოვიდა შიურის და მაყურებლის ანუ ეს დადებითი ემოცია რომ მიხვდი, თავისთავად გათამამდიკო და გათამამდი, კარგი გაგებით გათავხედდი, წამყვანებს გავეხუმრე, ის ეს იმპროვიზაცია რომ ფელიამ. კარგი, და მე დღეს როგორც ვიცი, რამოდენიმე ფოკუს შემოგთავაზებ საინტერესოს. ვინც ახლა გვიყურებს, ვინც ახლა გვისმენ, შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩვენს Facebook ზე რადიო არ დაიდარდო და თავად იხილოთ და დარწმუნდეთ ამ ყველაფერში. მოკლედ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეთერშია ნიჭიერის დღიურები და დღევანდელი ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი გახლავთ ნიჭიერის მონაწილე ლევან მაჩიტაძე. და ეხლა მე უნდა მოვიდე მანდ, ხო? შენსკენ უნდა გადმოუბარგდე. კი ბატონო, მოიცა. კარგი, ანუ პირველ რიგში ნახეთ, რომ ყველა კარტი არის აბსოლუტურად განსხვავებული, ხო? კი ბატონო. აი მსგავსება. მინდა რომ კარტის და აი ესე რამდენი წინა აიღოთ და გადმოდოთ უბრალოდ გვერდზე. დაიგე. ხო. აი ბატონო. მოდი ახლა ამ ორ ნაწილს მე ერთმანეთში შეშავ. მას მოგიწევთ ბატონო. შეშავებელ. აჰა. ბატონო, და ახლა მინდა რომ ნებისმიერი კარტი ამოვეჩიოთ, ახლა როგორ? ანუ აი რომელს თქვენ აღიხადოთ, უბრალოდ თითი და აი ეს იყოს. აჰა, აი ეს იყოს. დარწმუნებული ხარ? ეს კარტი იყოს. კი ბატონო. დაიმახსოვრეთ რა კარტი არის. კარტა. რა კარტაა? სურათ მომდის ესეთი კარტები. კარგი. მოდი ახლა ესეთ რაღაც მინდა რომ გითხრათ. იმისთვის რომ თქვენ არ იფიქროთ მეცნას არ აღარჩენეთ რაღაც კონკრეტული კარტი, ესეც საშუალებას გაძლევთ. შეგიძლიათ თქვენ ეს კარტი შეცვალოთ და შეცვალოთ როგორ? პლუს 1 ან მინუს 1. მაგალითად, თუ თქვენი კარტი იყო 9-იანი და მეტყვით პლუს 1, გამონიშნოთ თქვენ აიჩიეთ 10-იანი. თუ მეტყვით მინუს 1, აიჩიეთ 8-იანი. უკვე ესეც საშუალებას გაძლევთ. შეგიძლიათ დათო. მოდი დავტოვოთ. დავტოვოთ იგივე კარტი, დარწმუნებული ხართ, ხო? კარგი, მოკ ტელეფონში წინასწარ მეტყობა გამომზადე, უბრალოდ ერთი პრობლემა, ანუ როდესაც მე უსმევ ეკრანს ხელს, არანაირი ფოლში არანაირი რეაგირება არ აქვს და მინდა რომ თქვენ გადაუშვათ ეკრანს თვითონ. ეს არის. ეს არის, ხო? აი აი აი, ხა ჩემს. თავარი ყოლა პირველად თქვენ გადაგეშვათ თვითონ. შეგეძლოთ შეგეცვალოთ კარტი. ან სხვა კარტზე დაგეგოთ. კარგი, ვიღებ პირველი კარტი არის 3-იანი ყვავი, ჩვეულებრივი კარტი. 3-იან ყვავს დავდებ და მინდა რომ დააფაროთ ხელი. აი ეგ. რო არავინა წაიღოს ჩუმად. კარგი, შემდეგი კარტი რომელიც არის რომელი არის ჯოკერი. აჰა. აი. ჯოკერს მიავიღებ. და მე და რომ გაატკაცნოთ თითი 13 პლუს. როგორ? თითი გაატკაცნოთ. 1 2 3. იგზენით რა. ვერა. და კარტი კონდა. მე მქონდა 3-იანი ყვავა. ხო. მე და კარტი მქონდა. ჯოკერი. არ არსებობს. თუნი არსებობს. მასწავლე. გადაცემას რომ მოვრჩებით? გადაცემას რომ მოვრჩებით და უცნობ გასწავლეთ კი. მაგარი იყო ძალიან. მადლობა. მადლობა თქვენ. მეორე ჩავშალე. მეორე ჩავშალე. მეორე ჩავშალე, იმიტომ რომ ვერ მივხვდი რა უნდა გამეკეთებინა. მე, თუმცა ბრავო, ბრავო ლევან. აი ბოლო მომეწონა ძალიან. მე სამე. აი როგორ აღმოჩნდა მანდ ჯოკერი? არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. საერთო ჯამში ხა გასაგებია რომ ხა ფოკუსებს ვერ დაიჭვლი, მაგრამ აი რამდენი მსგავსი ფოკუსი ვიცით, ანუ და რა ასაკიდან დაინტერესდი ამ თემით. ფოკუსებს ვაკეთებ ერთი წელიც არ არის რაც ვაკეთებ.
ერთი წელიც არ არის. დიახ, ვისაც უყვარს პროექტი ნიჭიერი. შენ გასულ წელსაც იყავი ხო? თუ არ ვწდები ხო ეს ვიდეო და მეკითხა. ახოვით იგივე კონტენტით მქონდა სახალისო ვითომ ილუზიონისტური შოუ. და ისე საყვალად ჩავეწერე უცებ ილუზიონისტებში, რომ დავფიქრდი მართლა ხომ არ გავაკეთო და აღმოჩნდა რომ გამომდის ასე თუ ისე კი არა გამომდის, იმიტომ რომ ნიჭიერში შემდეგ ტურში გადავედი როგორც ილუზიონისტი და ჩემს სახუმარო ნომერს ბოლოში ჰქონდა ნამდვილად ილუზიონისტური ნომერი. და ნახევარ ფინალში კიდე უფრო ბევრი მაგია იქნება, ანუ კპირდები და პირდები შეზგუსებად კიდევს. ძალიან კარგი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მე მინდა წარმატებები გისურო და ველიც საინტერესო ფოკუსებს. ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი იყო ლევან მაჩიტაძე. მადლობა მას.